2025 წლის 1 დეკემბრიდან სამშენებლო ნებართვის მისაღებად არქიტექტორებს სავალდებულო სერტიფიცირების გავლა მოუწევთ. Რაც იმას ნიშნავს, რომ მშენებლობის ნებართვის მისაღებად წარდგენილი არქიტექტურული და კონსტრუქციული პროექტები სერტიფიცირებულმა არქიტექტორმა უნდა დაამოწმოს და ამ პროექტებზე ექსპერტიზაც სერტიფიცირებული ექსპერტის მიერ უნდა იყოს გაკეთებული. Შესაბამისი ცვლილებების შესახებ მთავრობის დადგენილება საკანონმდებლო მაცნეზე 10 აპრილით თარიღდება. Economicii saministroși amboben, rom datgenile bit, gacerili cesebi gvela chartul mkharestan shetakhmebuli iqo. Ახალი წესით განისაზღვრება კანდიდატის საკვალიფიკაციო მოთხოვნები. Პროექტის დამოწმებელი არქიტექტორის, კონსტრუქტორის კანდიდატს უნდა ჰქონდეს არანაკლებ ბაკალავრის დიპლომი და შესაბამისი სპეციალობით მუშაობის მინიმუმ 3 წლის გამოცდილება, მათ შორის ბოლო 2 წლის განმავლობაში უწყვეტი პრაქტიკა. Ხოლო არქიტექტურული კონსტრუქციული პროექტის ექსპერტის კანდიდატს, რომელსაც მეტი გამოცდილება და კვალიფიკაცია ესაჭიროება, მაგისტრის დიპლომი და 10 წლიანი სამუშაო გამოცდილება. Სერტიფიკატის მოქმედების ვადა იქნება 5 წელი. Დადგენილების მოქმედება არ გავრცელდება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე და მე-5 კლასის განსაკუთრებული მნიშვნელობის ობიექტებზე. Ეკონომიკის სამინისტროს მიერ ინიცირებულ პროექტში მაქსიმალურად არის გათვალისწინებული სხვადასხვა პროფესიულ ასოციაციებთან საგანმანათლებლო დაწესებულებებთან და სამშენებლო კომპანიებთან გამართული სამუშაო შეხვედრების პროცესში გამოხატული შენიშვნები და მოსაზრებები. Arhitectorii კავშირში სერტიფიცირების წესის შემოღებას დადებითად აფასებენ, თუმცა ამბობენ, რომ პროექტში ხარვეზებია. Კავშირის თავმჯდომარის თქმით, გავლენას არსებული რედაქცია პირველ რიგში განათლების ხარისხზე იქონიებს, რადგან სერტიფიკატის მიღებას ბაკალავრის შეძლებს და მაგისტრის ხარისხის საჭიროება აღარ იქნება. Თუმცა მიღმა ამისა, დავით აბულაძე საუბრობს სხვა რისკებზეც, რაც დარგს მნიშვნელოვნად დააზარალებს. Arhitectorii და ინჟინერთა სერტიფიცირების პროცესი, რომელიც განისაზღვრა საქართველოსი სივრცი დაგეგმარების არქიტექტურული მშენებლობის კოდექსი, ეს არის დადებითი მხარე. Ვფიქრობ, ამ კუთხით ეს რედაქციით შენარჩუნება ბევრ ასეთ სახიფათო მომენტებს შეიცავს. Აქ არ არის საერთო ეროვნული ერთიანი, ასე ვთქვათ, ორგანოს შექმნის პერსპექტივა არ ჩანს. Ამ წესით რამდენი სრულიც იქნება, იმდენი სერტიფიცირების, ასე ვთქვათ, ცენტრი შეიქმნება. Თითოეული სერტიფიკაციის ორგანო, რომელიც მიაღწევს ამის უფლებას, რომელიც აიღებს, მას შეუძლია თავის სტანდარტი შეიმუშაოს. Ეს არის ძალიან ცუდი. Რას ნიშნავს ეს ძალიან მარტივ ენაზე? Ანუ ქუთაისში მოღვაწე არქიტექტორი და ბათუმში მოღვაწე და თბილისში მოღვაწე შეიძლება სრულიად სხვადასხვა სტანდარტებით ღებულობდეს ამ სერტიფიკატს. Certificirea proces საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ აკრედიტირებული სერტიფიკაციის ორგანო ან ორგანოები განახორციელებენ. Სწორედ ამ სუბიექტის უფლებამოსილება იქნება სერტიფიკატის გაცემა კანდიდატზე, რომელიც გამოცდას წარმატებით გაივლის. Თუმცა მასვე შეეძლება არქიტექტორს სერტიფიკატის მოქმედება შეუჩეროს, რასაც სამშენებლო სამართლის ექსპერტი კობა ყალიჩევა არალეგიტიმურს უწოდებს. Მისი თქმით, სერტიფიკატს უნდა გასცემდეს ერთიანი ეროვნული ორგანო, როგორც ეს სხვა პროფესიების შემთხვევაში ხდება. ყალიჩევა არსებულ მოდელში კორუფციის რისკებსაც ხედავს და ამბობს, რომ კერძო სასერტიფიკატო ორგანოების გაკონტროლება სახელმწიფო ვერ შეძლებს. Არ მგონია, რომ ეს იყოს ლეგიტიმური, ასე ვთქვათ, ორგანიზაცია, ეს კერძო პირი, რომელსაც ჩვენ შეიძლება აი ამ პროფესიის შეზღუდვის უფლება მივცეთ. Შეიძლება კორუფციული საფრთხეებიც იყოს იქ, ხო? Ну, кэрзо субъектის კონტროლი მაინც რთულია, თან რამდენიმე თუ იქნება ესეთი, ну, რამდენიმე კონტროლი არ არის მარტივი ამბავი და ზოგადად ზიანის და გაფუჭებულის გამოსწორება უფრო ძვირიჯდება ვიდრე პრევენცია და მე მგონი პრევენციული მექანიზმები ამ ახალ მოდელში ცალსახად არ არის ჩადებული. Დარგობრივი გაერთიანება ეკონომიკის სამინისტროსთან საკითხზე კომუნიკაციის გაგრძელებას გეგმავს. მათი თქმით, დადგენილებიდან არც ისჩანს, თუ რამდენად იქნება აღნიშნული სერტიფიკატი სხვა ქვეყნებში აღიარებული. შესაბამისად, არსებობს რისკი, რომ ამ სერტიფიკატის მფლობელებმა უცხოურ პროექტებში მონაწილეობა ვერ მიიღონ. Კითხვები ბევრია, რომელზე პასუხსაც არქიტექტორები ეკონომიკის სამინისტროს განელიან. Arhitectorebisa da inžener-mshenebleblis sertifitsireba samshenoblo kodeksit aris gatvalisnebuli da valdebuleben. Jer kide 2022 წლის 1 ოქტომბრიდან უნდა ამოქმედებულიყო. Მოგვიანებით ეს ვადა 2024 წლის 1 მარტამდე გადავადდა. Ბოლო რედაქციით კი მისი ამოქმედება მესამედ გადაიწია და 2025 წლის 1 დეკემბერს იგეგმება.